איפה ששום היה? תראה חוץ מיד. ნახევარსაათიან ტურზე. თქვენ საშუალება გექნებათ დატკბეთ შავი ზღვისა და ბათუმის არაჩვეულებრივი ხედებით. და თუ გაგვიმართლებს, შეიძლება დელფინების ჯგუფსაც კი შევავლოთ თვალი. ლაინერ ოკეანუსის ეკიპაჟი ასევე ნებას გთავთ სამახსოვრო ფოტოები გადაიღოთ შტურვალთან. თქვენ გელოდებათ არაჩვეულებრივი და სასიამოვნო გასეირნება. ლაინერ ოკეანუსთან ჩასასვლელი კი მარცხენა მხრიდან არის. გელოდებით, თქვენ გასასვლელად მზადავთ. Only 30 minutes will promise unforgettable emotions and many positives. Children's for free. Мы просто ехали вот так, да.